Ამცნობებში ცნობილი ხდება, რომ პარლამენტის საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძე მანდატს ტოვებს. საქართველოს პირველი არხის ინფორმაციით ირაკლი კოვზანაძე პოსტის დატოვების თაობაზე ოფიციალურად უკვე მიმართა საპროცედურო საკითხთა კომიტეტს, როგორც პირველ არხს. საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ განუცხადა კოვზანაძემ გადაწყვეტილების შესახებ ოფიციალური მიმართვა უკვე გააკეთა. გაჩერება ბატონ კოვზანაძეს მას შეუტანია განცხადება და მეც ამ საშუალებით გავიგე რამდენიმე დღის უკან შეუტანია განცხადება საქართველოს პარლამენტში პარლამენტის დატოვებასთან დაკავშირებით ესაც შეხება კოვზანაძეს დანარჩენი კოლეგების მეგობრების განცხადება პრინციპში თქვენი მედიის საშუალებით შევიტყვე მეც ეს არის და ეს ამის იქეთ მე რა თქმა უნდა დეტალები არ ვიცი ამასაც გულწრფელად გეტყვით უმრავლესობაზე ჯერჯერობით განხილვა ამასთან კავშირებით არ ყოფილა.